ვინმე? გამარჯობა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? არა იყოს, არ შეწუხდეთ არაფრით. დაეგდე! ია, გენაცვალე, რატომ მოვედით Home Life-ში ზოგადად? იმდენი რამე ვცადეთ, იმდენი, მაგრამ უშედეგოდ ქალს აღარ აგავს, აღარაფერს აღარ აგავს, ყველაფერი გამოიმშრალი აქვს, ფეხის ქუსლები დახეთკილი აქვს, სახისკანი გამოიმშრალი აქვს, თევზს აღარ აქვს მაგდენი ფარფლი, როგორც ამას აქვს, ბრიტვით ფარფლავს ახეს. რა უსველო? ისეთი გაუბედურებული აქვს ფეხის ქუსლები, რომ თვითმფრინავმა რას გონი რო აიღო იმ დღეს საბერძნეთში რო წავედით და ესე აწია თვითმფრინავმა წნევაზე ფეხის ქუსლი გაუსკდა დამპალს, გადაეხლიჩა. აბა, კაი მდგომარეობაა ეხლა ეს? რატო იძახი იასთან ეგრე და რატომ ამცია ქუსლებზე? გაქვს გახეთქილი და აბა არ თქვა. კარგით, დაგეხმარებით. რადგანაც თქვენ როგორც თქვით და ქერცლით ზვივა, აი აქ გვაქვს ძლიერი დამატენიანებები, მაგალითად კოლაგენი, პეპტიდი და რა ვიცი, სერიიდანაც შეგიძლიათ აარჩიოთ. და ეს ქუსლების რა გაქვს ის თვითმფრინავში რო გადასკდა? აა ის აფენისას რო გაგისკდათ? აი ეს ფეხის დამატენიანებელი გვაქვს და ეს არის უმაგრესი სკრაბები, ნახეთ, სამ არომატშია და შეგიძლიათ თქვენი სურვილის ამებრ შეარჩიოთ. ზეთოვანია და ძალიან კარგად დაგიტენიანებთ. ასევე ანტისეპტიკი მარილიც გვაქვს. ეს ფეხის სახეზეც შემიძლია რომ გამოვიყენო? არა, სახეს გაჩვენებთ უკვე კოლაგენი. კი, აი ერთ რაღაცას უნდა გითხრა, ამან ძალიან ცუდი ჭამა იცის, კონსერვებსა და კირკებს რო ხსნის, ისე ცუდად ახსნის, რომ სულზე დეწუწება, აი იმ ტანსაცმელებზე რამეს არიცხის საშუალება ხო არ გაქვს. ენა! ვაიმე, როგორი ფეთხუნი რო გაყოფილ. ბატონო? არაფერი არა. აი ნახეთ, ეს სპრეი, როგორც მიასხამ, ერთი შეეკრებ მანქანაში და ვსო, არც აღარ იკრიბე შენ ტანსაცმელს. გადი, გადი, გადი. ისეთ ქალად უნდა დაგაყენო და ისეთ ქალად უნდა გაქციო მთელი გლდანი. მუხიანი, გობრონიძე, სოფელი გლდანი, გლდანულა, მარტყოფი, ზედაზენი, რა ვიცი, აღარ ვიცი, ყველა შენზე უნდა ლაპარაკობდეს და ფეხზე უნდა იდგეს. არ წადი რა, წადი რა, შენ რა გინდა, რაში მაინტერესებს ქალად რო არ ვაგიყარ. ჯერ მოდი გახდი ქალი და ამბიციები მერე მოიმატე. რა გინდა? ვინმე? ვინმე?